წუთში არ დარეკავს ვინმე და თავისუფალი ხარ სამსახურებიდან. ერთ წუთი ტუალეტში გავალ რა. ალო. ბატონო? რა გნებავთ? რეკლამა? გამოეთრიე დოლჩე აქეთ და მოარჩი მაიმუნობას რა. არა რა, რეკლამის დამკვეთებმა საერთოდ არ იციან მე მგონი ამ სააგენტოს არსებობის შესახებ. ეხლა მე დაუძახებ დაცვას და ერთი თუ იცის რას იცავს რა. დაცვა! დაცვა! მესმენ? სად მუშაობ? დაცვაში. რას იცავ? ამ ობიექტს. და ეს რა ობიექტია? დაცვის ობიექტი. კარგი, გადი დაცვა. კარგი. აგრე. ხო გითხარით. არა, რაღაცა უნდა მოვიფიქროთ ბიჭებო რა, ესე არ შეიძლება. არ თალიხარ. პრეზენტაცია მოვასწროთ, ქალბატონო ნატა. ხა? რავი. პრეზენტაცია ხო? კი, პრეზენტაცია. ძალიან მაგარია პრეზენტაცია. და ელიკა მოვიწვიოთ. არ დამილევია. ჯონდი ხომ მოვა ბაღათურია. რაღაცა მომწონს, იცი? მომწონს ეს იდეა პრეზენტაციის. ვინ დავპატიჟოთ? პირველ რიგში მაგარი ნაშეფი. მოიცა რა. ესე იგი უნდა დავპატიჟოთ მსახიობები, მომღერლები, პოლიტიკოსები და შოუ-ბიზნესის სხვა წარმომადგენლები. დებილი არ არის ეხლა ეს? დებილი არ არის? ბიჭო, ნაშეფს რო დაპატიჟებ, პოლიტიკოსებიც მოყვადიან, ხვდები? დოლჩე, დოლჩე, აიღე ეხლა აქედან ფურცლები, აიღე. ფურცლები აიღე და ჩამოწერე. პირველზე დაწერე პოლიტიკოსები, მეორეზე დაწერე შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები, მესამეზე დაწერე ბიზნესმენები, მეოთხეზე დაწერე ჟურნალისტები. ჟურნალისტ. ნატა, მეხუთე ფურცელიც დარჩა და ნაშეფს დავწერ. შენ დაწერ. ესე იგი, ჯერ ახლობლები და ოჯახის წევრები. ხო. მერე პირველ რიგში ვპატიჟებთ პრეზიდენტს. ბიჭო, პრეზიდენტის დაპატიჟებას არ ჯობია მარიშა მაისურაძე მოვიწვიოთ რა. ან ისა ნინა წყირალაშვილი. გაჩერდი დოლჩე. ლაშა დაიწყე მომღერლები. კარგი, აბა მიკარ ნახეთ. მულაკა. ვეყოფა ეხლა რა, ო. მაშინ ნინა წყირალაშვილი. დაგარტყია. რა გამარტყო ბიჭო, მომღერალისაა ეგ თო. დაწერე ლაშა. წერე. ეკა კვალიაშვილი ქმართან ერთად. ეკა ქვა. ე ქმარს გაშორდა კაცო. დაწერე კაცო, პრეზენტაციამდე 4 საათია. თამუნა ამონაშვილი თავის პატარა რეზიკოსთან ერთად. თამუნა ნატა, მე მგონი უხერხულია. ეგეც ქმართან ერთად ხო არ დავპატიჟებთ, ჰა? ქმარია კაცო ეგ. დათო ხუჯაძე დაწერე მეგობრებთან ერთად. მოიცა, მოიცა. გიორგი ნემსაძე რო დავპატიჟოთ და მერე დავურეკოთ და ვუთხრათ რომ აღარ არის დაპატიჟებული. კარგი, პოლიტიკოსები. ნატა, მიშა ჩავწერო? რა მიშა ლაშა? რა იყო? აქ მოსასვლელად და მაძუბარობისთვის სწალია ეხლა მიშა. შენ ვიღაცა მოცლილი ხო არ გონია? არა, კაცო, მე მაჭავარიანზე გეუბნები. არა. მოიცა. დაწერე. არა, იცი რა, ესე კი გვახსენდება ყველა და მაგრამ არ გამოგრჩეს ვინმე რა. მართალი ხარ. არ ეწყინოს. აბა რა, რაღაცა სხვა ტაქტიკა რო შევიმუშაოთ. ანბანი. ანბანის მიხედვით. ანბანი. ანბანი. ალიხანიშვილი თემო. არა. არა, არა.